პროექტი შაბათკვირის მრავალეროვანი სკოლა დევნილი და სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის 2015 წლის მარტის ბოლოს დამთავრდა. მოსწავლეებთან ურთიერთობის გასაგრძელებლად, იმისთვის რომ ნაკლებ მტკივნეული ყოფილიყო განშორებისა და მონატრების გრძნობა, სკოლამ მოიტოვა რამდენიმე ღონისძიება. Оріатас Тхутметит Ліс Сам Майс Шабаткуріс Мравалерованіс Коліс Мосавлебі, Сколіс Месоурепсада Ботанікіс Масавлебел Танертат, Єдзумен Ботанікур Пахс. Целіцаді Самдрос Баги Канса Кутребула Дламазія, Титквіс Ойлам Ценаре Квавіс. Флорі, як ви зразнішнас? Ես արիմ շրալի սուպտրոպիկի, չոխովիչի թայ չինետ հապոնորին չանարիպի սվելի սուպտրոպիկ եմ, ես շրալի սուպտրոպիկի, թավիս կոտան աշի ես ամդիկի։ Ես էկսկուրսի է շեմեցնեպիտ խասիա ծատարեպտա։ Բոտանիկիս մաստավլեպելի սիամունեպիտ սաղոգրոպտամ ծենարեպսա դա մատ թվիսեպևսե։ Მოსწავლეებმა მოინახულეს ბაღის მშვენება, ეგრეთ წოდებული პარტერი. განსაკუთრებული ადგილი ბაღში, რომელიც 1957-56 წლებში გაუშენებია ლანდშაფტის არქიტექტორს, აც გარდაცვლილ ბატონ გოგი მანაგაძეს. ბავშვებმა დაათვალიერეს ბაღი, დაისვენეს და გაერთნენ, დადგნენ ბუნებისა და ადამიანის ხელით შექმნილი სილამაზით. Მოგვიანებით ისადილეს და ძალიან დიდი შთაბეჭდილებებით დაბრუნდნენ ბოტანიკური ბაღიდან. პროექტს აფინანსებდა ევროპული ფონდი ჰორიზონტი. Just a kid.